ათამდე 4 კილომეტრის დაშორებით 15 ჰექტარი მიწის ნაკვეთი და ორსართულიანი შენობა კომპანია ნუროლმა გასართობი კომპლექსის ასაშენებლად იყიდა. კომპანიამ მქონებაში 850,000 დოლარი გადაიხადა და ათეულობით ადამიანი უნდა დაესაქმებინა, თუმცა ხელშეკრულებით რათვალისწინებული პირობები დღემდე არ სრულდება. კომპანიამ 70 ადამიანის დასვათ მხოლოდ 7 ადამიანი დაასაქმა სამთავრობო რეზიდენციის ჭიშკარიტი ჩარაზულია. ჩვენი ფირმის მანქანები დადიან მარტო. ტერიტორიას ვიდეო თვალი აკონტროლებს. ეზოდან გამოსული მანქანის მძღოლი კომპანიის ადმინისტრაციის უფროსად გაგვეცნონდა, გვითხრა, რომ ტერიტორია კერძო საკუთრებაა და არა საჯარო. მისი ინფორმაციით არც რეკრეაციული გასართობი ცენტრია მოწყობილი. ანუ საჯარო დაწესებულება არ არის, ხო ეს? ლედები? არა, უბრალოდ სახლია. უბრალოდ სახლია მაგრამ. ხო, სახელი და გვარი შეიძლება? არ შეიძლება. კომპანია ნუროლის ოფისი რუსთაველის ქუჩაზე, აი ამ შენობაში მდებარეობს. ნუროლის ქართველმა წარმომადგენელმა გვითხრა, რომ უფროსები საქართველოში არ იმყოფებიან და კომენტარს სხვა ვერ გააკეთებს. აჭარის ეკონომიკის სამინისტროში ქონების მართვის და პრივატიზების დეპარტამენტის უფროსი ზურაბ ჭურკვეიძე ამბობს, რომ ნუროლმა ხელშეკრულებით აღებული ვალდებულება შეასრულა. კომპანიას კი პროფილის შენარჩუნება არ ევალებოდა. კომპანია ნუროლ ინშაათვე თიჯარეთის სააქციო საზოგადოებაა. იგი საქართველოში 2006 წელს დარეგისტრირდა. ამ კომპანიას ბათუმში ლევან ვაშალომიძემ პირდაპირი მიყიდვის გზით პედაგოგთა დახელოვნების ინსტიტუტი მიყიდა. კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი დაანგრიეს და ინვესტორმა საცხოვრებელი კორპუსი ააშენა. ნუროლის საკუთრებაა მიწისნაკვეთი რუსთაველის ქუჩაზე, სადაც თურქმა ინვესტორმა სასტუმრო შერატონი ააშენა. ყველა ტერიტორიას თურქ ინვესტორს პირდაპირი მიყიდვის გზით და საბაზრო ღირებულებაზე უფრო იაფად აძლევს აჭარის მთავრობა.